მზის ფარული კამერის დღევანდელი მსხვერპლი გახლავთ ია ფარულავა, რომელიც დაჩაგრულ ქალს მიყვება ადვოკატთან. მოკლედ აი ესე ვემზადები დღევანდელი დღისთვის და ვარ ია ფარულავას მოლოდინში, ნახოთ რა გამოვა. ალია, გამარჯობა, თქალ ბატონო ია. მე ნათელა ვარ, თქვენ დაგიკავშირდით რამოდენმე ხნის წინ, Facebook-სეც მოგწერეთ. განშორებასთან დაკავშირებით, აი გთხოვთ, რომ აი ადვოკატთან მიყვეთ. ახლა აი გელაპარაკეთ კიდეც და მე რამდენჯერ გირეკავთ. დიახ, კი ბატონო, ჭავჭავაძე 66-ში. სასიამოვნოა მოსვლა ჩვენთან. ხისმენთ ერთად ახარ თქვენ ერთ საქმეზე? დიახ, უბრალოდ კაპიტანია მოვიყვანე, რომ რაღაც თქვენ არ მიყვეთ განხორციელებას? დიახ, განხორციელებასთან დაკავშირებით, ანუ ინიციატივა არის ჩვენგან, რომ მოხდეს ეს განხორციელება. აჰა, ასევე მოსაჩერეთ თქვენ? დიახ. ხოდა თქვენ რატო მოხდეთ? წინააღმდეგი ხართ? წინააღმდეგი ვარ ნამდვილად. რატო? მინდა მე ცოლის სახლში, მაგას მე ვიცი რატოც უნდა ჩემიდანი წასულა. მე რომ უნდა სხვანაირი ცხოვრება დაიწყოს და ერთი ცოლი. აპარეთ მე აკრაშვაში ვარ. კავტანია, უბრალოდ მინდა რომ თქვენ დაელაპარაკოთ ჩემს მეუღლესაც, რომ ეს მოხდეს ძალიან მტკივნეულად, რომ ამაში მე ეს საქმეში ვერ ჩავერები. არა, არა, იცით რა არის ეს, არა, უბრალოდ როგორც ქალური მხარდაჭერა, თუ მოხან გადაცემაში და ამაზე ისაუბრებთ, ეს პრობლემა არ იქნება, პირიქი თუ საინტერესო ისტორია, რაც მე თქვენთან მოვისმინე საუბარი, მართლა საინტერესო ისტორია. მე არ ვაპირებ ჩემცოლთან გაშორებას. ხო, მაგრამ რა მოტივით არაპირებთ თქვენ? ცოლია, ჩემი და ცოლი უნდა იყოს სახლში, მე რო ვეტყვი, გააღე ფანჯარად, ხო უნდა გააღოს ფანჯარა. ვეტყვი, დარეცხეთ, ხო უნდა დარეცხოს მას. ხდება ესე ნორმალურ ოჯახში არ ხდება. მე რო ვეტყვი, ჩართე ტელევიზორი, ჩართოს, გადართე, გადართოს. ესე ჩვენ თუ არახართ ოფიციალურად გამაპატიეთ ხართ კომპეტენცია, თუ ოფიციალურად არახართ ხართან გაშორებული, არა, რონა რაღაც უნდა მოყვი გადაცემა. არა, გადაცემაში მე მაინც მოვალ, ასე თუ ეს ყველაფერი მაქსიმუმ ეტყვიში. არის არა, განხორციელებას მე არ დაველოდები არანაირად, იმიტომ რომ მე ხო ხედავთ არ მაძლევს განხორციელებას. მე ყველანაირი გზა უნდა მოძებნო, რომ რაღაცნაირად თვითონ მოუნდეს ჩემგან წასვლა. აი, ერთი წუთი მე ხა გასაგებია. მე აქ რატო ვარ? ხალი რო აკაჭებს გეიკეთებს თავზე და ისა და ისწებს ქუჩაში სიარულს, ფარცაგია ესე. დამეცით. ბატონო, ბატონო. აქ რო აკაჭებს გეიკეთებს თავზე. რა მნიშვნელობა? აკაჭები უკეთია თავზე და დადის ქუჩაში ისე. მე რა მოხდა? რა ვარ მოხდა? ფარცაგი ახლა იმ აღნაირი ხალი. ფარცაგი რა? ფარცაგი რა? არ არის ნორმალური. მე ვიცი ამას რატო უნდა გაშორება. თქვენთან უნდა მოსვლაი, თქვენ გადასემაში. ამასთან მოიდე მივალ, მაინც მივალ. ისეც და ასეც მაინც მივალ. რა მნიშვნელობა? იცი რა, თქვენ ერთი მინდო გინდა მისვლა. ჯერ ეს გადაცემა რა არის? რა არის? კაი, მაგისმერი არის ესე, უნდა წევი და უნდა წევი და მაგისთვის უნდა გაშორება. მაგრამ თქვენ პირველი ყოფილი მეუღლე, რომელიც გახდებით ცოტა ხანი, არაფერ ვისაც არ მოწვა ჩვენი გადაცემა და მამაკაცებს საერთოდ არ მოწვა. მაგრამ ჩვენ ქალებს უცხადა სოლიდარობას და ამ ისტორიებს ყვიდა. თქვენ ისტორიასაც მოყვებით, თუ თქვენ ხა წესერად არ მოიქცევით. ამ ისტორიას რაც გინათ ის მოყევით, არავისი არ მეშინია მე და არაფრისი. ჩემი ცოლი იქნება ჩემ გვერდში და მაგ გადაცემა დასახურია თორე თქვენ გულყავთ ქალები და უცხადებთ სოლიდარობას. მე ფყავს კაცები და უცხადებ იმ კაცებს სოლიდარობა. მე ვიყვან იმ კაცებს და რაბერ დამთავრდება ახანა საქმე მახალ მაგას. აი მე ფსიქი მოვა, მე დემონსტრაცია გააკეთე პარლამენტის წინ, მიდი რა. გადაცემას აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი და შენის თანებისთვის მოგიგრეხია კიდე კისერი რა. ვერაფერს ვერ მიზა. ა გენაცვალე ხა მე არ გაგთხილებ, რომ სასამართლო დამთავრდება თქვენთვის არასაკმაოდ. გამიჭერეთ რა. ვიცი რომ თქვენი ქმარი თუ არ შედები რა ფიზიკურ ძალადობასაც შეადიო და ბავშვები ყავთ ხო? ორი ბავშვი ყავთ. და ბავშვებსაც ცენდაო თქვენ. ანუ თქვენ სექს ძალადობას უწევთ თქვენს მოგებას? არაფერ ძალადობას იგონებს ყველაფერს, არც ბავშვებს ცენდი, არავის. ანუ შეგიძლიათ ამ დადასტურებას? კი, როგორ არა, ძალიან ძალიან
იყო ამის დამადასტურებელი. Убрало тогда ჩვენ სასამართლოში რომ წავალთ, ჩვენ აუცილებლად უნდა დავამტკიცოთ ის, რომ თქვენი შემდგომი ცხოვრება და ოჯახის შენარჩუნება შეუძლებელია და თუ კი ასეთ მძიმე ბრალდებას ახადგილი, როგორც არის და სხეულის განძრავი მძიმე დაზიანება, კი, წავდა კიდევაც სიგარეტით ხელს და ყოველთვის. არა, ქალბატონო, რა წავდი? ეს არის ტყუილი. ამას ადასტურებ? ეცით რა არის? იტყუება. ამას წინათ მომელაპარაკე ტელეფონში. დიახ. ამას წინათ მე მთხოვეიას, რომ ჩვენთან წამისულიყო სახლში და შეეცრო ესეთ ფაქტს, რომ მოხდა ესეთი შემთხვევა. ანუ სასამართლოზე თქვენ აღიარეთ ამ ყველაფრის, ესე იგი უარყოფას, რომ ეს არაფერი არ ყოფილა და ვიზე ნათელა ვიზაყები. ისა თუ შეიძლება ერთიცოდეთ რამე და შეიძლება. არსა დაწამო ჩემი ცოლი, მე რა ვარ შეტყვი იქნება ისე. ჩემ გვარჩ უნდა ისდეს, თუ არა მე კიდევ ერთი. თუ ესე ძალიან გიყვარ შენი ცოლი და რაღაცა შეურიგით ერთმანეთს და ჩვენ ის გამოხარდება ოჯახები თუ გამხიანდებიან და არა დაიგვი. არა, არანაირად. ამას წინათ კანტონიას თხოვერო დალაპარაკებოდა ჩემს მეუღლეს, რომ რაღაცა ეს ფაქტები დამთავრებულიყო და შეეცრო ესე ფაქტს, რომ რაღაცაში ორი ბავშვაც ვერ ვასწრებ რაღაცებს და იმის გამო რა იყო რაღაც კვერცხი შემწვარი ტაფა ჩამარტყა თავში და ესეთ ფაქტები ძალიან ბევრი იყო. თქვენ ადასტურებთ იმ სიტყვიერად, რომ ნუ არსებობდა ასეთი ძალადობის და აგრესიის ფაქტები. ანუ მიმართა თამაზა სასამართლოს. ადასტურებთ. ხო ხავს მოწმე აგერა რომ ადასტურებს ამ ფაქტს. ადასტურებთ, ხალბატონო. ხო, რო ტაფას მოვთავდი მე თავში. ხო შეესწარეთ, ხალბატონია, თქვენ შეგიძლიათ რა ხა სიტყვიერად, უბრალოდ სიტყვიერად. არა, თქვენ დასამალული არიქები დამარებული უბრალოდ ამას თუ არა, უბრალოდ თუ ხა ადასტურებ ჩუღლებიო. ეს ფაქტი ხო მოხდა, რომ ეს ამიტი დამთავრდება ყველა. ხო, მოხდა. როდის მოხდა, ხალბატონო? როდ ხალბატონო? როდის? ხალბატონო, ისე ისთან არაფერი არ არის საქმე. რაც ნაბარო როდის მოხდა დამისახელეთ კონკრეტულად რომ მე თქვენ შეესწარეთ რომ ჩემ მეუღლეს ტაფა ჩავარტყი თავში ჩემი ცოლი იქნება ჩემ გვერდში მითხარი ფაქტი დამისახელე როდის ჩავარტყი თქვენი ფანტასტრებით ჩემ ცოლს ტაფა ფაქტს გისახელე მაგრამ არ გახსოვს როგორც უმრავლესი ფაქტები რომელიც ხდება ჩვენ ოჯახში ხო ხო თქვენი ხარ უკაცრავად ხა ეს ყველა დადასტურებული უნდა იყოს ახლა ტაფის ფაქტი დავივიწყოთ რა ძალიან თქოთ იმიტომ რომ ხა ესეთი თემა არის რომ მართლა ну, а ведь что-то мне ухерхулеба амазе лапараки, мара ну, а я вот рагаца это мама, я сейчас парится, уре мама полапаш пирдапир гетко, შეიძლება рагаца провокацияшиц магебели. Ара, калтанея, თქვენ сит аранаира, калтанея, თქვენ ერთი სიტყვაა დასტური. მე ისედაც გავშო, ара, მე ამას დრო არ მოგენაცვალე ნაკლებად. მე ესე რომ ქია, არც ერთი ჩვენი წამყვანი ამას აკეთებს ჩვენი პროდიუსერის ასისტენტი. მაგრამ მე რა ხეგა გამონაკლისი გავაკეთეთ, ყობა იმ დროს რომ დამირეკეთ ხასიათზე ვიყავი და რაღაცე გული აღიჭოდა, მაგრამ მე ეს რაღაცას შე მე არა ინფორმაცია ჩემთვის სრულიად საკმარისი არ არის. ანუ ის რომ ხალხი ამას სიგარეტით წავდა. სადაგ მაჩვენი ადამიანო, სადაგ? აბა ხაშო. არა, აქ უკვე ყველაფერი ჩემთვის გასაგებია. ხო უნდა იყოს მაგნირო სიგარეტი ჩავარ. სად დამინახე და მითხარი როცა მე ტაფას ვიყავ. ესე იგი კანტონიას ერთ სიტყვერ დასტური ამის შესახებ საკმარისია და ანუ გასაჭირო რა არის პრობლემა უკვე ვсё. ეხლა სასამართლოზე და არა, სასამართლოზე არა, რაც არის არგუმენტი ესეთი და ხო, ნუ კარგი. არა, ნუ ეხლა სასამართლოზე არ მე სასამართლოზე არ. არა სერიოზული პრობლემა. არაფერი. ვერ დახალა, სახში რომ იყავ, ნახე რა ფერ მოგინდრიო წვიმი. ეს კაცებს და მე აქ მე ვიყავ, კაცებს და გაგაგებიო ყველაფერს. ხო უცხადებ ქალებს უბრალოდ. და მიგაროთაცო, მოყანილები მყავს კიდე. რა არის? ასისურები გადაცემა მეიგონე. კაცები. ვისაც მე უნდა განახლე კაკარა. რა გადაცემა არის? მიტო კიდე შენ წასვლაი რომ იმ გადაცემაში გამოვფინე. მაი შეიძლება. მოგერდი გადაცემა არის. კი, როგორ არის ხო დაცვა და მე დავუძარ კაცებს, ამაზე კონტაქტო. აბა და მე უნდა ჩემ ხარ. ის პარული კაფე. რა გველესი? დეკენე უშე დეკენე რომა. მე ჩარ აღირ არის ეს ფუნაცგან. აუ დედაფიცა მოკლედი და გამერა ტაფაშა სასამართლოა. აი მე ისე შემეჯი და უბრალოდ არ იცი და. სასამართლოა.
que son famosos.